დღესაც უკვე მე 80 წელში ჩავდექი და ისე მინდა იქ ასვლა როგორც აი მშიერი ადამიანი რო პურდაპელი რო შეშჭავს როგორ უნდა აი ისე მინდა 80 წლის კათოლიკე მორწმუნე ეთერ ნასყიდაშვილი ახლა ბუზმარეთის ტაძარზე საუბრობს. რამდენიმე წელია თურქეთ-საქართველოს საზღვარზე არსებულ ამ ეკლესიაში ასაკის გამო ვეღარ დადის. თუმცა ბავშვობიდან მოყოლებული მთელი მისი შეგნებული ცხოვრება ყოველ ამაღლებას ვალიდან ბუზმარეთამდე ათობით კილომეტრს ფეხით გადიოდა, რომ შემდეგ ბუზმარეთის ნაეკლესიარზე წინაპრების მსგავსად ელოცა. გუნდურად მივდიოდით და 50 გიხაროდნენ დედოფალ უნდა გვეთქვა. ისე მიყვარს. ერთი დღე წვიმა წამოვიდა. თითქმის ნახევარზე მეტი ხალხი დაბრუნდა, მაგრამ მე წინ გავიდი. და არ შეგვიშვეს ქვედა კარებიდან. კლდეზე აველით საშინელება წვიმდა, მაგრამ ნამდვილად ისეთი სიხარულით მივდიოდი და ისე მინდოდა იქ ასვლა, რომ მე მგონია რაღაცა აი დიდ სასწაული რო იქნება და აი აგისრულებს. აი იქ რო მიხვიდე. ბუზმარეთის ეკლესია ვალელი, უდელი და არლელი კათოლიკეებისთვის ძალიან ძვირფასი სალოცავია. ისევე როგორც საუკუნეების წინ, დღესაც ყოველ ამაღლების დღესასწაულზე ისინი ბუზმარეთში ერთად იკრიბებიან. მიზანი ერთია: მოილოცონ უძველესი ნაეკლესიარი. მომლოცველობის პროცესიც ერთნაირია: გზა გაიარონ ფეხით, ლოცვითა და ვედრებით. მაგალითად, 87 წლის უდელ კათოლიკეს თამარ თუმანიშვილს ტაძრამდე დაახლოებით 14 კილომეტრი ფეხში შველსაც გაუვლია. ჩვენ რო პატარები ვიყავით, ჩვენი მშობლები წაგვიყვანდნენ მთელი სოფელი ფეხზე იყო. ფეხით, გალობით, ლოცვა, ვედრებით, სავართ ვამბობდით, ასვლამდე. სავართს. ვამბობდით, ლოცულობდით, გალობდით, ავიდოდით იქ, დავიჩოქემდით, სივწყაროზე წყალს დავლევდით იქა, დავიჩოქემდით და იქა მერე ძელი ამოვიდოდა წირვასაც ჩაგიტარებდა. შემითქვია მე მარია დედისთისა და საყვარელი ესოსთვის, რომ მათხოვაროზე და ეს ამისრული კეთილა და ფეხშულა ფეხით ამოვა შენთან. ფეხშულა ფეხით წავსულვართ და იქიდანაც ფეხით წამოვსულვართ. მერე ერთხანობა ის მავთული ხლართები გააბეს და აღარ გვიშვებდნენ. აი ხანა. მერე ბიდი დავახვეწნით იმით, შეგვიშვეს. ადიგენში თურქეთ-საქართველოს საზღვართან ბუზმარეთის სახელს ორი ტაძარი ატარებს. ერთი მათგანი საქართველოს სასაზღვრო ზოლში მდებარეობს და უძველესი ნაეკლესიარია, რომელიც 2006-7 წლებში კათოლიკე ოჯახმა აღადგინა. მეორე ტაძარი კი საზღვრის გარეთაა და დაახლოებით 90-იანი წლების ბოლოსაა აშენებული. სწორედ სასაზღვრო ზოლში არსებულ ნაეკლესიარს მოილოცავდა 87 წლის არლელი კათოლიკე მორწმუნე ციალა კაჭკაჭაშვილი. იხსენებს, რომ მომლოცველობის გზაზე არლელ მორწმუნეებს ღვთისმშობლის ქანდაკება და ჯვარი მიუძღოდათ წინ. მივდიოდით ასე ერთხმად და გალობით მიგვაბრძანებდა ღვთისმშობელი და ავიდოდით ბუზმარეთში. რა ხდებოდა ეს დაბლა ეკლესია რო ბუზმარეთში რო ავდიოდით, ეგ ეკლესია ეგრე არ იყო, მარტო ნანგრევები იყო დედი. აქ ლოცულობდით ხოლმე, შევიდოდით, პატარა ის ქონდა რაღაცა გაკეთებული, დაბზანებულები იყო ღვთისმშობელი და რამეები და იქ ლოცულობდით ხოლმე. არაფერი საზღვარი არ იყო, ავდიოდით აემდენი ხალხი და იქ ლოცულობდით, შევდიოდით იქ ლამაზათა და იქ მე ლოცულობდით. მერე და მერე გენაცოლი ესენი რო შემოერნიან, იქაცი გააკეთეს ლამაზი ეკლესია, ჩვენი მაგააკეთეს იქა. იყო იქ შევდიოდით, იქ ლოცულობდით, მერე რო ეს შემოერნიან ესენი გენაცოლი, აღარ გვიშვებდნენ და ჩვენ იზოლებული ვიყავით კარზე, ჩაეტარებინათ, ჩვენ მამა ვეხვეწებოდით, რომ აბსულიყავდით, იქ არ გვიშვებდნენ, ჩვენ აღარ შეგვიშვებდნენ. იქ ვატარებდით ამ წირვასა და მერე იქიდან წამოვიდოდით, კიდე ვინ რიცრით ჩამოვიდოდით. ყველას ლოცვა გვინდოდა, ასე არ იყო, რომ მართლმადიდებელი იყო და კათოლიკე იყო და არა. ჩვენ სულ კათოლიკეობა გვეგონა და იყო ეს. ყველანაირი რამე ტარდებოდა იქ ლამაზად ხომ იგენაცოლი, მაგრამ ეხლა ვიღაც შეგვიშვამს ჩვენი.
ვალელი, უდელი და არლელი კათოლიკე მორწმუნეები უკვე რამდენიმე წელია მათთვის უცნაური და ტკივილიანი რეალობის წინაშე დადგნენ. მე-6-მე-6 საუკუნეებით დათარიღებულ ტაძარს, რომელსაც საუკუნეები ელოლიავებოდნენ, უვლიდნენ, მის სახელზე ლოცულობდნენ და არასდროს მიუტოვებიათ, ახლა ედავებიან. 2005 წლიდან ტაძარზე პრეტენზია მართლმადიდებელმა ეკლესიამ გამოთქვა. სასაზღვრო ზოლში არსებულ ნაეკლესიარს დაეპატრონა და მონასტერი გახსნა. ამ ეტაპიდან კათოლიკეების შევიწროება დაიწყო. ნაეკლესიარზე აშენებულ ტაძარში მათ ყოფნა მხოლოდ რამდენიმე წუთით შეუძლიათ. მართლმადიდებელმა სასულიერო პირებმა აუკრძალეს ტაძარში და ასევე ტაძრის ეზოში წირვის აღვლენა. Papa gaashena, papa chema itode. Me რა თქვია? Papa chemi იყო კათოლიკე და გააშენა იმანი. მე გეუბნები რომ ვერ ჩაატარ. აჰა, ვიდეო ბიჭოს გეუბნები, თო ეს არის ის რასაც დღეს მართლმადიდებელი სასულიერო პირები კათოლიკეების მიმართ ჩადიან, კათოლიკე მორწმუნეებს ტკივათ. მათთვის გაუგებარია ერთი ღვთის ტაძრიდან ერთი ძმა მეორეს რატომ უნდა აგდებდეს. მართლმადიდებლობა და კათოლიკობა ერთია. ერთი ქრისტიანები ვართ. ორივე ერთია. მაგრამ რატო არჩევენ და არ გვიშვებენ ჩვენ იქ? რომ იქ ჩვენი მოვალეობა და რაც ღმერთი სადიდებლად იქნება, ის ჩვენ შევასრულოთ. ძალიან გული მდგება. გამომაგდეს ეკლესიას შევენი, სავარდი დავიწყე და მელოცა აქა შეიძლება რატომ ეთქვი? ეს ღვთის ადგილია, მე აქ დიდი სიხარულით მოვდივარ მეთქე და რატო არ შეიძლება რომ მე აქ გული მდგება, ძალიან თითქმის წირილი მეწყება, რომ ასეთი დამოკიდებულება არის ჩვენ ორ ქრისტიანობას შორის. სამცხეში მცხოვრები კათოლიკეებისთვის ბუზმარეთი რომ ოდითგან მნიშვნელოვან ადგილს წარმოადგენდა, ამას არაერთი ჩანაწერი მოწმობს. მაგალითად, ქართველი კათოლიკე მღვდელი შალვა ვარდიძე, რომელიც მთელი თავისი ცხოვრება საქართველოს ეროვნული დამოუკიდებლობისთვის იბრძოდა და ამის გამო ბოლშევიკური მთავრობა მას დევნიდა, ერთ-ერთ წერილში ფსევდონიმად სწორედ ბუზმარეთელს იყენებს. მე ვარ ლტოლვილი ქართველი, ვინმე მესხი ბუზმარეთელი. ბუზმარეთი არის ტყეში ერთი პატარა ეკლესიის ნანგრევი. ახალციხიდან სამხრეთით 15 კილომეტრით დაშორებული. ყოველი წლის ამაღლების დღესასწაულზე მესხი კათოლიკე მორწმუნეები ათობით კილომეტრს ისევ გადიან იმ იმედით, რომ სასაზღვრო პუნქტს მშვიდობით გაევლიან და ლოცვაშიც ხელს არავინ შეუშლის. თუმცა რეალობა ასეთია. სასაზღვრო ზოლში შესვლის შემდეგ ტაძარში მართლმადიდებელი სასულიერო პირის მეთვალყურეობის ქვეშ გულში ამბობენ ლოცვას. ძმებთან დაპირისპირება არ უნდათ, ამიტომ ტაძრის ეზოს გარეთ გადიან. ტყეში შლიან ქოლგებს და სამართალდამცველებით გარშემორტყმულ ადგილზე ცდილობენ ის ღმერთი ადიდონ, რომელიც დედამიწაზე ყველა აღმსარებლობის ადამიანისთვის მხოლოდ ერთია.